გამგებლის ინსტიტუტის დაკნინება გამაჩნია ეს რომ ისეს რიგში გამგებლის ანგარიში არ მოხვდა და სხვადასხვაში ვიხილავთ არის ბატონ გივი რატო ხდება ესე საგრებულოს ფრაქციები მომზადებულები არ ვართ გამგებლის ანგარიშისთვის და მე ვამობ ესეთ რაღაცას მე ვაყენებ წინადადებას რომ იქნებ ორი დღის მერე ჩავნიშნო სპეციალური სხდომა სადაც მოვისმენ გამგებლის ანგარიშს და მანამდე ჩვენი ანგარიშის წინასწარ მოგვაწოდოთ გავეცნოთ და მომზადებულები ვიქნებით ყველა და ესე ციდან მოწმედილი რაღაცა აღარ გვეცნობება რა იქნება როგორი იქნება და რაღაც შეკითხვები მოგდება უფრო მრავალფეროვანიც იქნება უფრო კარგიც და საინტერესოც იქნება ეს გამგებლის ანგარიში აუცილებლად საგრაბო სესიაზე უნდა იყოს ძირითად საკითხი წარმოდგენილი და არა სხვადასხვაში განსახილველად და კიდევ მე საკრებულოს თავმჯდომარეს ვთხოვე როდესაც გამგებელი ანგარიშს წარადგენს რამოდენიმე დღით ადრე მაინც იქნება უგაწოდოთ მე ანგარიშის პროექტი რომ ჩვენ ფრაქციებმა შესაბამისად გავეცნოთ და მომზადებულები ვიყოთ ანგარიშისთვის და უფრო ცოცხალი და უფრო დებატებში გაიმართება და ეს ანგარიშის მოსმენა ამ საკითხს თვითონ გამგებელის და ეთანხმა და შესაბამისად ანგარიშის მოსმენა მომდენო სესიისთვის გადაიდო მაგრამ საკითხის ქულში იყვნენ და საკრებულოს თავმჯდომარე ხომ აღნიშნა და საკითხის ქულში იყვნენ მაგრამ რაღაცა ჩავთვალეთ რომ ფაქტურად ეს ანგარიში რაც უნდა წარმოგვიდგინო მაგათ ზეპირად იცი და ბიუჯეტი ბერჯელარი განხილული საფინანსო სამსახურის მიერ ინფრასტრუქტურის სამსახურის მიერ ბერჯელარი განხილული მან სესიაზე ის პროექტები რაც გაკეთებულია 2015 წელს ფაქტურად ეს ყველამ კარგად იცოდა და